ეხლა გელა დაგვეხმარება და გვაჩვენებს ვაშლის გასხვლას, რომელიც არის ფუჯი, ეს არის ზენაცტეკი, ეს არის იტალიიდან ჩამოტანილი ნერგი გვაქვს. მესამე წელი არის აქ არის ეს ნერგი და რა ვიცი დანარჩენს უკვე გელა გვეტყვის, როგორ უნდა მოახდინოს ამ 3 წლის ნერგის ფორმირება და რა ძირითადი პირობები არის გასხლის, რომ ნაყოფი მოისხას და ხე ძლიერად იყოს. დიახ, პირველ რიგში ხოლა სანამ დავიწყებდეთ, გვინდა დავამუშაოთ ამაგრადლები, რომ ერთმანეთში ბაქტერიული დაავადება არ გადავიდეს, თუ სადმე რაღაც გვაქვს დაზღვევით მიზნის. შემდეგ, რა თქმა უნდა, დავიწყებთ წყლას. პრინციპი სხვისა იქნება. პირველ რიგში ტოტი უნდა დავამოღლოთ, გამოეცალოს სხვილი ტოტი. ის ხულება როკზე რომ მომავალი წლისთვის წკეპლა ტოტი მივიღოთ. როცა რეალი არ დაგვრჩეს ძირი. ამ გადაცემას ნახავს ბევრი მოყვარული, ვინც სულ რამდენიმე ხეა და თვითონ უნდა ამისი გასვლა და ყველა არ არის იმპერატორი აუხსნათ, რომ იცოდნენ სხვლის წესები, რომელი კვირტი მსხმოი არის, რომელი არა მსხმოი არის და შეისწავლონ შეძლების დაგვარად. აი თოთ რასაც ვუტოვებთ, ყველა ეს ტოტი არის მსხმოიარე. მაგლითა ტოტი, ლიდერი ტოტი დამაგრდება აუცილებლად ბოლო იარუსზე. ეს თავისთავად გადაეჭრება და მიემბევა აი მართლზე მაღლა მავთულზე. კარგად რომ გამოჩნდეს ძირითადად სხვლის პროცესი და ნამუშევარი გავსხლათ მეორე ძირიც. ეხლა გვაინტერესებს რომ გავსხლათ მოკლედ და დამბა აღარ დაჭირდეს. აი შარშანდელი როგიდან ჩვენ მივიღეთ პატარა წკეპლა, ხო? და იმ წკეპლაზე ეს არის სამომავლო გასაჭირებელი, რომ აქედან სამომავლო ვერტიკალში არის წასული და არაფერი. გასაგებია ვერტიკალშია, მაგრამ ეს ტოტი სხვიერებაში როცა დაგვეღუნება ახლა, ებას იმდენად მნიშვნელობა არაფერი არ აქვს. გვინდა რომ გავაჩეროთ. აი შარშანდელი შეჭრილი როკზე რანაირი ტოტი გამოგვიტანა. აი გიხოთ შესაძლებელია, ხო? მაგირო დაგვეტოვებინა. რომელი? აი ახლა რო გადააჭერთ. ესა? არა, ეს, აი. ეს დაბლითა? ხო. დაბლა აღარ არის ეს საჭირო ბატონო რობან. იმიტომ რომ აქ ვიხლა ჩვენ არა გვაქვს ტექნიკა, რომ ტექნიკის შევიდონ ხეთით, ხო? ხო. ტექნიკაც მაინც გაგვიფუჭეს, მოსმოერები დროს დაგვეწევა დაბლა და დავარდება მიწაზე. ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ ცოტა მაღლა დავაყენოთ ტოტი. მაღლა მავთულზე. მე მაგალითად არ გეთანხმებით მაგაში. ისინი რომ დაგვეტოვებინა. კი, გასაგებია, ხლა საზღვარგარეთ ახლა როგორც უყურებთ, ხო? აი ძირიდან ვიაქვს ტოტი.
კი ბატონო. მაგრამ იქ ტექნიკით აკეთება ყველაფერი. ტექნიკა ჩვენ საკვოს. ხოში გავაკეთოთ, თუ გერბით შეიძლება. კი. რომელ მართლზეა მოთქვა? სუდაბლაზეა. არა, გასულ. აი ამ პირველზე. პირველზე პირველი ანოსია გერახობილი. კი, მაგრამ ეგ ხო დავტოვეთ და აქეთა წავაჭერით მეთქი გასულ. აი ზუსტად ეგეთი, აქეთ ამ ხარეს არის ეს საჭიროა, აი. ეს შეხედე. აი ეს აი. ხეხილის სხლა ძირითადად იწყება ფოთოლ ცვედიდან ერთი კვირის შემდეგ. უკვე მცენარე რო იძინებს ჩვენთა მოძრაობა დამთავრებულია და შეგვიძლია დავიწყოთ სხლა ნოემბრის შუა რიცხვებიდან ჩვენ უკვე მუშაობთ ძირითადად ინტენსიურ ბაღებში მარტის ბოლომდე შეიძლება რომ გაისვლას. ჯერ მცენარე მაინც დაძინებულია, კვირტი მკვდარია და ნორმალურ პერიოდში ვსხლავთ. ესე დამოკლდება პრინციპში ყველა ტოტი. ჩვენ შეგვიძლია ეს ტოტი ჩამოვაცალოთ არ გვინდა. ესე. აი ამ სამ ენერგიის სხლაზე რა ოპერაციები იყო მოკლედ და რა გავაკეთეთ და რატო მოხდა ეს ყველაფერი? ტოტი დავამოკლეთ. საერთოდ ამ ჯიშებზე დამბა რომ აღარ დაგჭირდეს მავტუზე შრომატევადი რომ არ იყოს. არა მარტო ეგ რომ შრომა გავეუვალოთ ხალხს. პრინციპი ეგ არის რომ ხარისხიანებაში მოგვისხას. მზის სქივები ადვილად დაეცეს. და ჰაერიზაცია კონდეს. ჩვენ ახლა აქ მართალია ცოტა გაგვექცა ტოტი, მაგრამ პრობლემა მაინც და მაინც არ არის. შეგვიძლია დავამოკლოთ და მომავალ წლებშიც აი ესე მოკლე ფორმაზე ვსხლათ. მოსავალიც ხარისხიანი იქნება და შედეგი, რასაც დავინახავთ, მოკლედ დროს გამოჩნდება მერე. კვირტს აცლიან და აღარც ყვავილზე რომ აი იყო რომ თავიდან ახალ დაწყება სანამ იყო ცოტა პატარა ბაღები რომლებსაც აქონდათ გაშენებული დრო ქონდათ აცლიან, მაგრამ ესე ინტენსიური ბაღისაც უკვე ვეღარ აცლებს, მუშახელი ჭირს აღარ არის და თავისთავად ესე უფრო რეკომენდირებული რომ გავსხლათ. ძირითადად არის ესა მოლდავური ფორმით გასხლული ანუ ის ტრეინინგებზე ნახეთ ხო ესა ის მოლდაველებმა რო ჩაატარეს. ეხლა ვართ მსხლის ბაღში და მსხალი რა ვიცი თქვენი აზრი მაინტერესებთ აბა მამუკა შენ მითხარი ან ზურა შენა თქვი თავი თქვა ქართლის ბაღი აგერ ეს არის კახეთის მსხლის ბაღი რას სპეციფიკებია რა სხვაობა არის ად არის უკეთესი რა პრინციპი რა შეცდომებია და ზოგადად ამ ბაღზე გითხარი და მე რომელიღაცა აი თქვა ეს ხე გავსხლას ქართლის ბაღებთან შედარებით ამ ასაკის ბაღი საქართველოში ალბათ არც მეგულება რომ ამ ასაკისა ასეთი ნაზარდით და ასეთ სუფთა მერქანი თუ გაშავებულია მურის განხობები. ძალიან კარგად არის მოვლილი. ამ ბაღში ჩატარებულია ზაფხულის მწვანე სხლაც და ძალიან კარგად არის დატოტვილი და ეს მოვლილი. თქვენ გახსოვთ აქ იყო თვითონ ეს ნერგები საიდანაც ჩამოვიტანეთ ზანზის ანერგედან იტალიიდან თვითონ მისი მეპატრონე იყო ჯოვანი. კი. ჩვენ ამაში გვეხმარება თვითონ ჯოვანი ამ მსხლის სქემებში, მისი მოვლაში და იმიტომ არის რომ ჩვენ ისეთი მეთოდებს ვიყენებთ ზოგადად, რაც მთავარი ცოდნა არის. ამ ცოდნით რომ მიუყვებით და იმ კაცის ასე ვთქვათ ნასწავლ სქემებს ვიყენებთ, აი ეს შედეგი გვაქვს რა. ჩვენ რეალურად საკმაოდ საინტერესო მსხალს აქვს ორი ძირითადი პრობლემა. ეს არის მსხლის ფსილა და ეს არის ბაქტერიული დამწრობა. და ჩვენ რაც გვასწავლა ჯოვანიმ, ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს, მეგობრობთ, ძალიან დიდი ხანია, ძალიან თვითონ გვეხმარება, ჩვენც ბევრ რაღაცაში ვეხმარებით და აი მსხალთან დაკავშირებით, რაც იმან გვასწავლა და შევასრულეთ, აი შედეგი გვაქვს მსხალზე რა. რეალურად
იმისი ცოდნა რო არ ქონოდა, ჩვენც ისეთი შედეგი გვექნებოდა, ახლა რასაც აპარაკობთ, გაშავებული მცენარეები. თვითონაც ჯოვანიმაც აღნიშნა, რომ ასე მოვლილი და ასეთი დონის გასხლული და ამ დონის ევროპაშიც ევროდონაზეა მოვლილი და გასხლული და ყველა ოპერაცია ჩატარებულიო. აფთოვანებული იყო, ვერ მალავდა თავის ჩვენი ბაღები, რაც არის ევროპულ სტანდარტებთან სრულად შეესაბამება და იმას რაც შეეხება მსხალზე, ხა თქვენ აქ იყავით თვითონაც ყო რომ ევროპაში ესეთ მსხლის ბაღს შეიძლება ბევრი ვერ ნახოთ. კარგით, აბა მამუკა, ზურა, როგორ ისაუქნათ, რა სპეციფიკები აქვს მსხალს, რანაირად იმაშვებით, რომ რაღაცა პატარა მოკლე კურსივით ჩავატაროთ და ყველამ ნახოს და სახლის პირობებში იქნება თუ რაღაც ოჯახის პირობებში, როგორ მოახერხონ მათ სწორი სხვა და ფორმირება, რომ ეს ვაჩვენოთ რა. როებში უნდა იყოს ორად დარგული, მიმაგრებული თავის სამაგრებით, ლათულებზე. ხარის დროს და მოსხმის დროს შესაძლებელია რომ წაიქცეს ხელი და დაიმკვეს მოთხოვზეში. ამიტომ ვაბავთ, ვასწორებთ, შემდეგ უტარებთ გასხლას. ტოტები იყოს თანაბრად განაწილებული ხეზე, როგორც მარჯვნივ შემოგვაქვს საერთოდ ეს ქონდეს კედელი გაკეთებული. სანამ სხლას დავიწყებთ, აუცილებლად უნდა სპირტით დამუშავება, რომ დაავადება, ვირუსული დაავადება არ გადავიდეს სხვა მცენარეზე. ყოველთვის ვაკეთებთ ამას. ერთი რამე უნდა აღვნიშნო კიდე, რომ აი ეს სამაგრი არის უნიკალური სამაგრი, რომელიც მრავალჯერადაც შეიძლება ამ სამაგრის გამოყენება. ზრდასთან ერთად ხისა სამაგრიც შეგიძლია გადაადგილო. რომ არ გაცურდეს მცენარე. აგერე, აი ჭიდროთ არის უკვე ეს აღარ გაცურდება. დავიწყოთ ცხლა. ეს არის ძალიან დაბლა გამოტანილი ტოტი, რომელიც პირველ რიგში ვაცლით ვერტიკალურ და შიგნით მივავალ ტოტებს. ეს პრინციპი, რომ ვერტიკალური ტოტი არ უნდა გავაჩეროთ. თუ გაჩერდება, უნდა დაებას, რომ ეს გამოიტანოს საქმე დამბა აღარ უნდა ამხეს, აქვს საკმაოდ დამბული ტოტები. ესენი ეს დაბლა ტოტი ჰერბიციდის დამუშავების დროს მაინც გაფუჭდება და ამიტომ ვაცლით დაბლიდან. გაუტოთ ისეთ რილწოთლებს, რომელიც საგაისოდ უკვე უნდა გავითვალისწინოთ, რომ მომავალ წლის პრინციპებს გამოიტანოს. აი ეს არის შაშანდელი დატოვილი ტოტი, რომელსაც უკვე აგერ თითქმის ყველა პირზე ნახეთ. თვითონ ჯიშებშიც არის განსხვავება, ზოგი 1 წლიანზე იქნებს ნაყოფ, ზოგი 2-3 წლიანზე. და ზაფხულის სხლა რო ქონდა ჩატარებული, პანეს სხლა უკვე დიდი ტოტი აღარ გამოიტანა, ეს აღარ გადაწრა უნდა დარჩება ეს ეს შეიძლება დაეგეს აქ. ესეც ხმოიარე ტოტებია უკვე. ეს